აჩვენა ამ ორმა საუბარმა, ჯერ ტრამპის, ჯერ პუტინთან, შემდგომ ზელენსკისთან. რა აჩვენა რეალურ შესაძლებლობაზე, რომ იქ მშვიდობა დამყარდება? ვის აქვს ამის სურვილი რეალურად და რამდენად მიღწევადია თქვენი დასკვნებით? ორი საკითხი აქვს მთავარი, ერთი რა არის ამერიკის ინტერესები და მეორე რუსეთის. ფაქტია, რომ დონალდ ტრამპის და ამერიკის ამჟამინდელი ადმინისტრაციის ინტერესები არის დაამყარონ მშვიდობა და ამაში, რა თქმა უნდა, მიიღონ პოლიტიკური დივიდენდები, იმიტომ რომ ეს მუდმივად მთავარი გზავნილი არის დაწყებული კამპანიის პერიოდიდან და შემდეგ უკვე თეთრსახში ოფისის დაკავებიდან. რამდენად ეს ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა და რუსეთი რამდენად პატიოსანი მოლაპარაკებელია, ამის ისტორიული გამოცდილება გვაქვს, რომ არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც რუსეთს განსაკუთრებით პუტინი არც მანამდე, მაგრამ პუტინის ხელში რაიმე საკუთარი და მათ მიერ ხელმოწერილი ხელშეკრულება, პირობა ან ვალდებულება პატიოსნად შეესრულებინოს, ძირითადად სუაკეთებდნენ მის ინტერპრეტირებას, საკუთარ ინტერესებზე მორგებას და შემდეგ ამას არ ღვევდნენ. არ მგონია, რომ აქაც რაიმე განსხვავებული მოხდეს მომავალში, რუსეთი როგორც ყოველთვის ჩვეულება რჯულზე უმტკიცესია და არ ღვევს ამ ხელშეკრულებას. და უნიშნელოვანი შეკითხვა არის ამაზე რა რეაქცია იქნება და რა ბერკეტები აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს პირველ რიგში და ევროპელებს თავისთავად რა რეაქცია იქნება და როგორ შეძლებენ იმას, რომ აი ეს ტაქტიკური პაუზა რუსეთმა თავისი ფრონტზე, ანუ უკრაინის ტერიტორიაზე ყოფნის კიდევ უფრო გასაუმჯობესებლად უკეთესი პოზიციების მისაღწევად არ გამოიყენოს. იმიტომ რომ რეალურად ამის თავარი საფრთხე სწორედ ეს არის, რომ ამ ტაქტიკური პაუზის მერე რუსეთმა შექმნას ახალი რეალობა, როგორც თვითონ ეძახიან ხოლმე, კიდევ უფრო მეტი მიიღოს და შემდეგ უკვე რაღაცებზე დათანხმდნენ. აქ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, აი ეს რასაც დასაწყისში საუბრობდი, შავი ზღვის თემა, იმიტომ რომ შავი ზღვა ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ცენტრი გახდა იმისა, თუ რა ტიპის უსაფრთხოების სისტემა აეწყობა მსოფლიოში და შავ ზღვაზე რამოდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ უკრაინა ერთ-ერთი გადამწყვეტი იქნება და უკრაინის სტრატეგიული მდებარეობა რუსეთს აქ შეზღუდული ქონდა უკრაინის აქტიურობის შედეგად თავისი სამხედრო ფლოტის მანევრირების საშუალება, ასევე სირიიდან გამოსვლის პირობებში შავი ზღვა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პლაცდარმი ხდება სტრატეგიულად რუსეთისთვის, გვახსოვს ხორბლის კრიზისი, როდესაც ზოგადად მიმოსვლა შეაჩერა რუსეთმა და დანარჩენი მსოფლიოსთვის შანტაჟისთვის გამოიყენა და თურქეთის ფაქტორი. თურქეთში, რომელსაც ასევე რაღაც შიდა პრობლემები აქვს, საკმაოდ მზარდი, იგივე ავტორიტარისთან დაკავშირებით და შიდა პოლიტიკური დუღილი მიმდინარეობს. ამიტომ შავ ზღვაზე რა სტრატეგიულ ინტერესებს დააფიქსირებს ამერიკის შეერთებული შტატები. რამდენად ეს იქნება უფრო მეტი, ვიდრე კონკრეტულად თქვა შავი ზღვის დასავლეთ სანაპირო და არა შავი ზღვა როგორც პლაცდარმი, თქვა კავკასია, ცენტრალური აზიის რეგიონის რესურსებზე წლომისთვის. ეს განსაზღვრავს შემდეგ საითწავა, ანუ რამდენად რუსეთს გაუვა ის, რასაც თავაზობს. ასე რომ აი ეს ფაქტორები იქნება განსაზღვრელი, ჩემის აზრით უფრო მნიშვნელოვანი არის ახლა ამერიკის შეერთებული შტატები არა მარტო დაელოდოს რუსეთის რეაქციას, არამედ მზად იყოს იმისათვის, რომ როდესაც რუსეთი არ შეასრულებს, ეს არ გაფორმდეს და არ აღმოჩნდეს, რომ ამერიკაც და უკრაინაც ტაქტიკურად ჭკუაში დამარცხდა და ტაქტიკურად რუსეთმა მათ ჭკუაში აჯობა. კი ბატონო, შავ ზღვაზე რადგან დავიწყეთ საუბარი, გავაგრძელოთ ამ მიმართულებით და შემდგომ დავბრუნდეთ მოლაპარაკების მთავარ საკითხებზე. შავი ზღვა იქ მენიშნა უშაკოვმა სულ ცოტა ხნის წინ დაასახელა, რომ ახლა დელეგაციის ხელმძღვანელი იქნება გრიგორი კარასინი ბესედასთან ერთად. რაღაცა ნაცნობი სურათია ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში მომლაპარაკებელიც და მოლაპარაკების მიზნებიც, რაც რუსეთს აქვს ხოლმე. მერე ჩაშლა, ჯერ და რაღაცა დაპირება, დროის გაწელვა და ასე შემდგომ. ამ კონტექსტში შესაძლებელია თუ არა ახლა განიხილებოდეს საქართველოს საკითხიც შავ ზღვასთან ერთად, იმიტომ რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესი, ეს მათ დოკუმენტებშიც წერია, კონგრესის დოკუმენტშიც წერია, რომ შავი ზღვა პრიორიტეტი ხდება შეერთებული შტატების და აქ თუნდაც ანაკლიის სპორტზე ჩინური ინტერესი ივანიშვილის მხრიდან და ასე შემდგომ. შეიძლება ეს გადაიკვეთოს ეს საკითხები მოლაპარაკების დროს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სამწუხაროდ არ გვყავს დღეს ხელისუფლება, რომელიც შესაძლოა წარმოადგენდეს ამ დიდ ავანსცენაზე საქართველოს მოქალაქეების ინტერესებს.
ხო, უკრაინიდან რომ დავიწყოთ, სამწუხაროა რომ არ ყავს ხელისუფლება, რომელიც ჩვენს ეროვნულ და უსაფრთხოების ინტერესებს ემსახურება, არამედ საკუთარ ინტერესებს და ძალაუფლებაში და დარჩენას, აი ამ მიტაცებული სახელმწიფოს შენარჩუნებას, როგორც საკუთარი გამდიდრების საშუალებას. თორე წინააღმდეგ შემთხვევაში გადასარევი შანსი არის ჩვენთვის ახლა ეს ახალი გეოპოლიტიკური გადალაგება იმისთვის, რომ ჩვენი ინტერესები მაქსიმალურად იყოს უზრუნველყოფილი. მათ შორის აი ის გეოპოლიტიკური როლი, რომელიც საქართველოს შეიძლება ითამაშოს ცენტრალური აზიის სტრატეგიული რესურსებზე ცნობის კუთხით, რაც როგორც ჩანს და გამოჩნდა ამერიკის პრიორიტეტია და არა მარტო ამერიკის ევროკავშირისთვისაც ის დღის წესრიგი, რაც დღეს ევროკავშირს აქვს, უმნიშვნელოვანესი არის სწორედ აი სტრატეგიულ მინერალებზე ცნობა, იმიტომ რომ დიდ ნაწილს უკვე ჩინეთი აკონტროლებს სოფლიოში და ჩინეთი აკონტროლებს არა მარტო უშუალოდ ამ რესურსებს და ცდილობს რომ გააფართოს მისი კონტროლი რესურსებზე, არამედ მათთან მისასვლელი გზებიც. ერთადერთი ადგილი, სადაც ჯერ კიდევ გარკვეული არ არის ვისი კონტროლის ქვეშ იქნება და არის უდიდესი რესურსი, მთელი მენდელეევის სტამბული არის ცენტრალურ აზიაში, უზბეკეთი, ყაზახეთი განსაკუთრებით. აქედან გამომდინარე საქართველოს როლი და ზოგადად აი ეს შუა დერეფნის, შავი ზღვა, კასპიის ზღვა, ცენტრალური აზიის ძალიან მნიშვნელოვანი არის. რუსეთის ამოცანა დიდი ხანია იყო პოლიტიკურ კონტექსტში გადმოეტანა ეგრეთ წოდებული რაღაცა ჩაკეტილი ზონის პრინციპი, სამხედრო სტრატეგიული ამოცანის პოლიტიკური ადაპტირება, რომელიც ნიშნავს იმას, რომ აი ამ ზონას შემოფარგლავს და სხვა ქვეყნებს დასავლეთს არ მისცემს აქ ცნობის საშუალება. ის განსაზღვრავს ექსკლუზიურად თუ რა იქნება, როგორი ტვირთი გაივლის, ან ვინ გააკონტროლებს ამ მიმართულებას გეოპოლიტიკურად და აქ ქართული ოცნება რეალურად დასრულებს სწორედ რუსეთის ინტერესებს იმისთვის, რომ დასავლეთს შავ ზღვაზე, ყოველ შემთხვევაში შავი ზღვის აღმოსავლეთ ნაწილზე კონტროლი და წოდომა არ კონდეს ამერიკის შეერთებულ შტატებს ან ევროკავშირს. კი ბატონო, ამაზე რამდენად ფრაზაც რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაზე, ეს არის ამ დიდი პოლიტიკის ნაწილი. თავის დროზე წლების წინ უთხრა, როგორც მამუკა ხაზარაძე ამბობს, მას ივანიშვილმა პირადად. სავარაუდოდ ეს მას გაგონილი ექნებოდა თავისი რუსი პატრონებისგან, იმიტომ რომ შავი ზღვა, როგორც გითხარით, დიდი ხანია რუსეთის სტრატეგიულ ინტერესებში არის, მაგრამ ჩვენ და საბედნიეროდ შავი ზღვა გახდა ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი დასავლეთის უსაფრთხოების არქიტექტურის მშენებლობის პროცესში, რაც შანსია, მაგრამ გამოვიყენებთ თუ არა, ეს უკვე ცალკე პრობლემაა და ის რომ ქართული ოცნება ხელისუფლებაში სამწუხაროდ უფრო ზრდის შანს რომ ჩვენ ეს ფანჯარა ვერ გამოვიყენოთ თუ დიდი ხანი გაგრძელდა მათი ყოფნა ხელისუფლებაში. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის ასევე ბუნებრივია არის უკრაინის საკითხი, ანუ როგორი ტიპის მშვიდობა იქნება უკრაინაში. თუ ეს არ იქნება სამართლიანი მშვიდობა და უბრალოდ იქნება რაღაცა ძალთა ცეცხლის შეწყვეტა და რუსეთი შეინარჩუნებს ყირიმს, გეოპოლიტიკურ ზომას იმ რეგიონებზე, ან ტაქტიკურად გაიმჯობესებს და მაგალითად ახლა ხედავთ რომ ოდესაც დიდი ხანია იყო რუსული ინტერესები, ანუ შავ ზღვაზე რუსეთის ყოფნის გაძლიერებისთვის და გეოგრაფიის გასაზრდელად, მაშინ ეს არა მარტო ჩვენი პრობლემა ხდება საქართველოსი და ზოგადად დასავლეთის გაწევა ჩვენი რეგიონი და შავი ზღვის რეგიონიდან, არამედ აქვე შემოდის უკვე იმ ნატოს წევრი ქვეყნების პრობლემა, რომელიც ჯერ მოლდოვა უნებრივია, იმიტომ რომ მოლდოვაში დიდი ხანია რუსეთი ცდილობს სიტუაციის ხელში ჩაგდებას და შავი ზღვის დასავლეთ ნატოს და ევროკავშირის წევრი ქვეყნების რუმინეთის და ბულგარეთის. ამიტომ ბევრი ფაქტორი არის ერთად გადაზელილი. პასუხი ეხლა ზუსტად ვერავინ ვერ გასცემს საით წავა ეს პროცესი, მაგრამ გადამწყვეტი როლი ჩემი აზრით მაინც ენიჭება ამერიკის შეერთებული შტატების როლს და ფუნქციას, მით უმეტეს აი მშვიდობის და მოლაპარაკების პროცესში ლიდერობა აიღო ტრამპმა და ტრამპის ადმინისტრაციამ და განაცხადა, რომ ისინი დაამყარებენ აქ მშვიდობას. აი ამ მშვიდობის საფასური რა იქნება, რამდენად სამართლიანი იქნება ეს მშვიდობა, ყველაფერი გადაწყდება სწორედ უკრაინასთან მოლაპარაკების პროცესში. კი ბატონო, სამართლიანი მშვიდობა, ეს არის მთავარი მოთხოვნა, რასაც უკრაინა აყენებს ამ პროცესში და ის არ არის ამ მოთხოვნაში მარტო, თუ ამერიკის შეერთებულ შტატებს დღეს აქვს შუამავლის როლი და ის არ რჩება რომელიმე მხარის წარმომადგენლად, ეს ცალსახად გაუსვა მას ხაზი ტრამპმა დასაწყისში, ევროპა არის უკრაინის მხარეს. და ზუსტად მთავარი დარტყმა კრემლის მხრიდან სწორედ ევროპაზე მოდის, ეს აშფოთებს ახლა რუსეთს, ევროპის
მემკვიდრეობის შეიარაღება და მზადყოფნა, რომ პასუხისმგებლობა აიღოს საკუთარ უსაფრთხოებაზე. შესაბამისად, შავი ზღვა ევროპელების ინტერესში არის, არა მხოლოდ შეერთებული შტატების. ევროპელების პოზიციაზე მინდა აქ ვიკითხო მათი როლი. როგორ ხედავთ მათ ამ წუთას? მე გუშინ ლანსბერგისი მყავდა სტუმრად, რომელმაც თქვა, რომ აღარ არის ლოდინის დრო და ევროპამ უნდა აიღოს საკუთარ თავზე ინიციატივა და უნდა გააკეთოს ის, რაც მის ხელშია, მეტი სანქცირება რუსეთის, იქ გაყინული აქტივების უკრაინის შეიარაღებისთვის გამოყენება, მან უნდა გადადგას ნაბიჯები პარალელურად. ფიქრობთ, რომ გადამწყვეტი როლის აღებას ევროპა დღეს საკუთარ თავზე შეძლებს? რა წინაპირობებია ამის ყოველ შემთხვევაში? ну თავიდან რომ დავიწყოთ, აი ევროპა უკრაინის მხარეს არის, ამერიკაც უკრაინის მხარეს არის რეალურად და ეს დაადასტურა ბოლო საზოგადოებრივი აზრის კვლევებმაც, ამერიკელების დიდი უმრავლესობა ხარს უჭერს და თulis რომ უფრო მეტი უნდა გააკეთოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკრაინისთვის და უკრაინელი ხალხისთვის. აქ ასევე სამართლიანი მშვიდობის ნიშნულობა არის იმდენად, რამდენადაც არასამართლიან მშვიდობას მოყვება ის, რაც თქვა სიტყვაზე ვნახეთ საქართველოში შემდეგ ტერიტორიის მიტაცების შემდეგ სახელმწიფოს მიტაცება, რაც ავტომატურად მინიშნავს, რომ რუსეთს ექნება წოდობა ამ რესურსებზე და ასევე გეოგრაფიულად შუა ევროპაში რუსეთს ექნება ძალიან ძლიერი ბერკეტი და პლაცდარმი იმისთვის, რომ აკონტროლოს ევროპის ყოველდღიური ცხოვრება, ენერგეტიკით დაწყებული, გაგრძელებული შიდა არეულობებით, ეს ხელოვნურად მართული მიგრანტების კრიზისი და ასე შემდეგ. ანუ ევროპა თუ უკრაინა გახდა რუსული, გახდება მუდმივი რუსული შანტაჟის მსხვერპლი და ამისი რესურსის გამყოლობისაც აღარ იქნებათ იმდენად მძიმე სიტუაცია იქნება ევროპული უსაფრთხოებისთვის. შესაბამისად, შეიძლება დაგვიანებულია, მაგრამ ევროპას კიდევ უფრო ადრე უნდა დაეწყო ზრუნვა საკუთარ უსაფრთხოებაზე, ასევე უნდა გაეზარდა ხარჯები და პირველი ესეთი ფრაზა რო არის follow the money. ნახოთ, რამდენად ისინი შეძლებენ გამოყონ რესურსები. რესურსების გარეშე წარმოუდგენელია, მაგრამ მეორე, ასევე რესურსებთან ერთად, ანუ ფინანსურ რესურსებთან ერთად, მათ ჭირდებათ მატერიალური რესურსები და ეს კრიტიკული მინერალებზე და მათ ეწოდება იქნება გადამწყვეტი, იმიტომ რომ სამხედრო წარმოებას, მიკროელექტრონიკას, ენერგეტიკულ უსაფრთხოებას, დეკარბონიზაციას, ყველა ეს რაც ეკონომიკურ დღის წესრიგში ევროკავშირში ჭირდება საწყისი რესურსები და ეს რესურსები არის კასპიის, შავი ზღვა კასპიის გავლით ცენტრალურ აზიაში, ასევე არის თქვა უკრაინაში ძალიან ბევრი და თუ ამერიკელებს ექნებათ ინტერესი, რომ ამ რესურსების კუთხით თავისი ყოფნა გააძლიერონ, აქ ევროპელებმა უნდა მონახონ ის შეხების კუთხეები, რომელიც ძალიან ბევრი აქვს. სტრატეგიულ კონტექსტში ამერიკის და ევროპის ინტერესები, რაც არ უნდა ტრანსატლანტიკურ ურთიერთობებში რაღაც პრობლემები იყოს, ბზარები იყოს, სტრატეგიულად ეს ინტერესები იმდენად გადაჯაჭვული არის, რომ ძალიან ძნელი არის ამის გახლეჩა მოხდეს. ყველა დაზიანდება, თუ ნატო იქნება არაეფექტური, თუ ევროპელები არ გაზდიან თავის შეიარაღების ხარჯებს, თუ ევროკავშირი უფრო ფართო კონტექსტში არ შეხედავს საკუთარ ორგანიზაციულ და მართვის დებიუროკრატიზაციის შემდეგ არ გადადგავს სტრატეგიულ გადაწყვეტილებას უსაფრთხოების კუთხით და არ იპოვის შეხების წერტილს იმ ქვეყნებთან, რომელსაც ასევე მათ რიგებში გაწევრიანება აქ მოლდოვა, უკრაინა, საქართველო მოიაზრება. რომ ეს ბევრი გაშვებული შესაძლებლობა იყო და ეხლა დაგვიანებულიც არის, მაგრამ ჯობია გვიან ვიდრე არასდროს და ამას უკვე ყველა ევროპელი ლიდერი აღიარებს. ამაზე დიდი ხანია მიდიოდა საუბარი, მაგრამ კონკრეტული ნაბიჯები ევროპის მხრიდან გადადგმული არ გვინახია და ეხლა უკვე აღარც ფიქრის დრო არ არის და არც მაღვიძარა საათის გადაწყვეტის. ხშირად იხმარეს ეს ტერმინი მაღვიძარა. კი ბატონო, რამდენად ახლოა ეს ჩემი ბოლო კითხვა თქვენი აზრით ფინალი, როცა ან ასე ან ისე გადაწყდება ეს პროცესი მიდის თუ არა რეალურ ცეცხლის შეწყვეტამდე და მით უმეტეს სამართლიან მშვიდობამდე. ფიქრობთ, რომ დრო შეზღუდულია და მალე გამოჩნდება, რას აპირებს პუტინი? არ ვიცი, არ მაქვს ამაზე პასუხი. შეიძლება ეს ყველაფერი ძალიან მალე გამოჩნდეს. ეს პროცესები შეიძლება დააჩქაროს იმ ეკონომიკურმა და სოციალურმა პრობლემებმა, რაც რუსეთს აქვს შიგნით, ისე როგორც აი საბჭოთა კავშირის დაშლა, წინასწარ ამის პროგნოზი არავის არ ჰქონდა, მაგრამ რაღაც პროცესები მერე ზვავისებურად ისე სწრაფად განვითარდა, რომ დაიშალა საბჭოთა კავშირი. ხო, ამან რუსეთში მიმდინარე შიდა ამბებმა შეიძლება დააჩქაროს ეს პროცესები, შეიძლება ეს გაიწელოს. აი მაგალითად ახლა ამ პროცესს დროში გაწელავს ის, თუ რუსეთს ექნება საშუალება მიიღოს პირდაპირ თუ ირიბად შემოსავლები თავისი მთავარი საექსპორტო
საექსპორტო პროდუქტის, ეს არის ნავთობი და გაზი. ეხლა როგორც აღმოჩნდა ბოლო სტატისტიკური ანალიზით, ევროკავშირი უფრო მეტ თანხას აძლევდა რუსეთს, როდესაც ყიდულობდა ამ რესურსებს, ვიდრე ეხმარებოდა უკრაინას, სუფთა ციფრების განსაზღვრებით. ხო, ეს შეცდომა იყო. იგივე ამერიკის სანქციები, ხა ბოლოს იყო სწორედ აი რუბიომაც ისაუბრა ამაზე და მეგონი ტრამპმაც, ის სანქციები, რომელიც იყო რუსეთზე დაწესებული, რეალურად იყო ალბათ 30%-ით შესრულა, ანუ ფურცელზე ეწერა, მაგრამ არ სრულდებოდა. მესმის. და ამან გააძლებინა რუსეთზე 3 წელი. ასე რომ პარალელურად ამ მოლაპარაკებისა კონტექსტი უნდა გავაფართო და დავინახოთ სხვა ნაბიჯები რა გადაიდგება. თუ ეს სანქციები იქნება სერიოზული, ეს დააჩქარებს ამ პროცესის კარგად სამართლიანად დასრულებას და ძალიან მალე შეიძლება მოხდეს, იმიტომ რომ დღეს რუსული ეკონომიკა ძალიან მყიფეა და მილიონი ადამიანის მსხვერპლი ფრონტზე რუსეთისთვისაც კი ძალიან მძიმე პრობლემაა. დია. დიდი მადლობა.